تحضير؟ მოგი სალმებით ვადიცემულ საზოგადოება. მოხარულივარ ჩვენი საყვარლის აგნის მუსიკის ამდენ სპეციალისტ ერთად ხედავ და მეც მომეცა საშუალება წარმოვდგეთ თქვენს წინაშე წარმატებას ვუსურებ ყველას. მე გახლავართ ქარელის მუნიციპალიტეტის ქვანატკოცის საჯარო სკოლის პედაგოგი ინგა გოგოლიძე. მეგზური ქალბატონი ლია ციცქიშვილი. კლასის მზაობიდან გამომდინარე ავირჩიე თემატური ბლოკი მუსიკა და ჩვენი ყოფა, რომელიც მოიცავს თემას ადამიანის პორტრეტი მუსიკაში და ვეცადე სლაიდებიც ცოტა თემიდან გამომდინარე გამელამაზებინა ვიზუალურად ლამაზი ყოფილიყო. მეექვსე კლასში ირიცხება 26 მოსწავლე. დაწყებით საფეხურზე სწავლების სტრატეგია რამდენიმე მეთოდს ეყრდნობა და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სპირალური მეთოდია. ერთგვარ მოგეხსენებათ, რომ ზოგადი განათლების რეფორმამ საინტერესო და სახალისო გახადა სწავლების პროცესი მუსიკაში. სულ რაღაც ორი წელია, რაც დამკვეთრა კომპლექსური დავალებები სკოლაში, რაც წარმოადგენს შენეცნებით შემოქმედებით პროდუქტს, რომლის შესრულებაც მოითხოვს ინტეგრირებულად სხვადასხვა ცოდნის გამოყენებას, სადაც მოსწავლე ახდენს საკუთარი ცოდნის კონსტრუირებას და ადასტურებს ცოდნას საგნობრივ შესასწავლ მასალასთან მიმართებით. კომპლექსური დავალება უდაოდ გვეხმარება პედაგოგებს გაკვეთილი საინტერესო და საფუძვლიანად გაკვეთილის წარმართვაში მარტივიდან რთულისკენ. მოსწავლეები ჯერ ლატენტურად ითვისებენ მასალას და პარალელურად აცნობიერებენ. მინდა აღნიშნო, რომ კოლოსალური შრომა გაწიეს ზოგადი განათლების რეფორმის საგნის ექსპერტმა ბატონმა დავით ზათიაშვილმა და მინდა უდიდესი მადლობა გადავუხადო მას, რომ შექმნა და მის გუნდს კიდევ დღეს ახსენეთ, რომ აუდიო და ვიდეო მასალების ასეთი სრული საინტერესო ვერსიები მოგვეწოდა. მადლობას ფუხტი ასევე ჩემს მეგზურს, ქალბატონ ლია ციცქიშვილს გაწეული შრომისთვის, რომელიც დამეხმარა მასალას სწორად და საინტერესოდ მიმეწოდებინა მოსწავლეებამდე. გაკვეთილის მიზანი მიზანი ასეთია: მუსიკის გამომსახველი საშუალებების მელოდია, ჰარმონია, რიტმი, კილო, ტემპი, ტემბრი გამოყენების საშუალებით მუსიკალური პორტრეტის შექმნა, აღარ განმეორდები ყველას, აღარ წავიკითხავ და საკვანძო შეკითხვები ასეთია: როგორ ამოვიცნო მუსიკით პერსონაჟი, როგორ აღწერო მუსიკით პერსონაჟი, როგორ უკავშირდება თქვენი წარმოდგენები გოგონების ოცნებებს, მათ ხასიათსა და ტემპერამენტს, რაზე შეიძლება ოცნებობდნენ გოგონები. სამი ზნეცნება ერთია და ეს არის მუსიკა თავისი ქვეცნებების სპექტრით, ელექტრონული და აკუსტიკური ბგერები, რომელიც უკვე მეხუთე კლასში გაიარეს მოსწავლეებმა, მაჟორი და მინორი, მელოდია აღმავალი და დაღმავალი, მხიარული სევდიანი, ჰარმონია, ტემბრი, ტემპრი, რიტმი და საკითხი მუსიკით პერსონაჟის აღწერა. აქვე მინდა წარმოგიდგინოთ ცოდნის სამი კატეგორია თავისი კითხვებით: დეკლარატიულ და პირობისეულ ცოდნაზე ორიენტირებული შეკითხვები, თუ რა მახასიათებლებით გამოირჩევა ადამიანის მრთველობა, რა მახასიათებლებით შემიძლია წარმოვაჩინო ადამიანის აღნაგობის თავისებურებები, რა მახასიათებლებით შეიძლება მუსიკით გადმოვცე ადამიანის ტემპერამენტი და ასე შემდეგ. ყველას აღარ წავიკითხავ. ასევე პროცედურულ ცოდნაზე ორიენტირებული შეკითხვებია: როგორ შეიძლება ადამიანის მეტყველება დაუკავშირო მის გარეგნობას, როგორ შევადგინო ჩემს წარმოსახვაში პერსონაჟის პორტრეტი მუსიკის ხერხებით და როგორ შეიძლება გადმოვცე მუსიკით ადამიანის ოცნებები. კომპლექსური დავალების პირობის გააზრება სწორედ მეტად მნიშვნელოვანია და ასეთია პირობა. ლერიო ანდერსონის მუსიკის და შევსებული ცხრილების დახმარებით წარმოიდგინეთ ნორმან როკუელის პორტრეტებზე გამოსახული გოგონები: ახალგაზრდა ლედი ჩარუჩებული თვალით, ეს არის პირველი პორტრეტი, და გოგონა სარკის წინ. თითოეულ გოგონას შეურჩიეთ ხასიათის და ტემპერამენტის ტიპი და ამის მიხედვით მუსიკალური ფრაგმენტები. კომპლექსური დავალების გაცნობის შემდეგ კლას განვახორციელებინე აქტივობები
ეტაპებად ვიყენებდი დიფერენცირებულ მიდგომასაც, რომელიც დამეხმარებოდა მოსწავლეების საზრუნო უნარების განვითარებაში და მიიყვენდა სასურველ შედეგამდე. გავაცანი ასევე კრიტერიუმები, რის მიხედვითაც მოხდებოდა მათი შეფასება, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია მოტივაციის ასამაღლებლად. Პირველი აქტივობა მოსწავლეებმა კარგად გაიაზრეს, დაახასიათეს, დაახარისხეს ინტერვიუს ფრაგმენტები 4 წყვილიდან ტემპის, ხმების, ინტონაციის, ტემბრის მიხედვით. უპასუხეს კითხვებს, თუ რომელმა ხმა მოხიბლა ყველაზე მეტად ან ნაკლებად და რატო. აი ასე გამოიყურება ეს დავალება და მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი მოსწავლის ნამუშევარი, რომელმაც უკვე აი ესეთი სახით წარმოგვიდგინა პროდუქტი და ეს არის წვილიდან თითოეული არჩია და ასეთი არჩევანი წარმოგვიდგინა. ჩემი არჩევანი განაპირობა ინტერვიუში მოსმენილი საუბრის ტემბრმა, ყველაზე მეტად მომხიბლა მესამე მოსასმენის ქალის საშუალო ხმამ, ტემბრით, რადგან ის იყო საათნო ნაზი და სასიამოვნო მოსასმენი. ყველაზე ნაკლებად მომეწონა მეორე მოსასმენი, იმიტომ რომ ძალიან გამაღიზიანებელი, სფიერი და არაგულწრფელი იყო. მინდა ასევე მეორე აქტივობა წარმოგიდგინოთ, რომელსაც დავარქვი ალიოტი, რადგან სმენისა და მხედველობის ინტეგრაცია აქვს, მხედველობით ვიზუალური ეფექტი არის ეფექტის მეშვეობით. პირველ აქტივობაში მოსმენილი ინტერვიუს ხმები პორტრეტებს შეუსაბამეს და აღნიშნეს უჯრებში თოლია ნიშნით, რასაც ძალიან მარტივად გაართვეს თავი. შემდეგი დავალება არის მესამე აქტივობა, რომელსაც მოგასმენინებთ. ფრაგმენტები უნდა მოესმინათ რიხარდ შტრაუსის 2 სიმფონიური პოემიდან დონ ჟუანი, ტელონ შპიგელი და რომანსი ჩელოსა და ორკესტრისათვის. მიემსგავსებინათ ეს ხმები, მუსიკალური თემები პირველ აქტივობაში ისევ შემოთავაზებული ხმებისთვის. ერთ-ერთი მოვისმინოთ და შემდეგ მოსწავლის ნამუშევარს წარმოგიდგენთ. აი ასე გამოიყურება მოსწავლის ნამუშევარი, ზოგმა თაბახზე შეასრულა, ზოგმა საშინაო დავალების რვეულში და მინდა რომ წაგეკითხოთ ერთ-ერთი ასეთი ნამუშევარი. აი მაგალითად ავირჩიოთ ფრაგმენტი მეორე, თემა პირველი, საცეკვაო ნაზი ვალსი, რომელიც მოვისმინეთ, ემოციურიაო, მივამსგავსე პირველი აქტივობიდან პოეტური ემოციური მის ტემპსო. ეს მიამსგავსა უკვე პირველი აქტივობის აქტივობას. და იგრძნობა ნახეთ, როგორ სიყვარულით ასრულებენ და ვიზუალურადაც ლამაზად აფორმებენ დავალებებს. ასევე მინდა კიდევ ერთი ფრაგმენტი წაგიკითხოთ. მეოთხე ფრაგმენტი, თემა პირველი, არის მღერადი მელოდია. მოვისმინოთ თან და მიხვდებით, როგორ ზუსტ კონტურებს ავლებენ მოსწავლეები. და მინდა წავიკითხო აი ეს ფრაგმენტი. ეს არის მეოთხე ფრაგმენტი, თემა პირველი. არის მღერადი მელოდია, ნამდვილად ზუსტად შეუსაბამა დაბალ რეგისტრში ხმარობს უკვე მოსწავლე
მუსიკის გამომსახველებით საშუალებებს, რაც რის გამოც მიუსადაგე პირველი აქტიობის მეოთხე მოსასმენს, გაწონა სწორებული, თავდაჯერებული მამაკაცის ხმის ტემპს. აქაც ჩანს, როგორ ზუსტად და სწორედ ავლებს კონტურებს მოსწავლე მუსიკასთან შესაბამისობაში. მეოთხე აქტივობაზე ძალიან ბევრი იხალის ეს მოსწავლეებმა, რადგან დაინახეს ეს პერსონაჟები და ძალიან ბევრი დახასიათება მოვისმინე, ბევრი ვერსია მოვისმინე მათგან. გარეგნობის და აღნაგობის მიხედვით დახასიათეს თითოეული პერსონაჟი და უკავშირეს სურათებს მუსიკალური ფრაგმენტები და მარცხენა უჯრაში ჩაწერეს მისი ფრაგმენტის ნომერი. შემდეგ ამოიცნეს, აიქ არის ლიტერები კიდევ, ამოიცნეს პერსონაჟის ხასიათი და უკავშირეს მუსიკალური ფრაგმენტი აღწერილობებს და ლიტერები მოათავსეს მარჯვენა ოთხკუთხედში. აი ესე გამოიყურება მოსწავლის ნამუშევარი, გაფერადებული აქვს ესე საინტერესოდ და ლამაზად თითოეული მუსიკის მახასიათებლები და ყველა მახასიათებელს ძალიან რუდუნებით ასრულებენ, ეტყობა მოსწავლეებს. მოსწავლეებმა პერსონაჟები დაახასიათეს, დაახარისხეს, ამოიცნეს გარეგნობისა და აღნაგობის მიხედვით. მასი ხასიათის ტიპები დაუკავშირეს სურათების აღწერილობას, მუსიკალურ მახასიათებლებს და ერთ-ერთ წავიკითხავ კიდევ. მეორე პერსონაჟი არის ენერგიული, მტკიცე, ძლიერი, უხეში და სასტიკიო. მას აქვს რთული ხასიათი. მისი დამახასიათებელი მელოდია მღერადიაო, რიტმი მოძრავი, ცოცხალი, საშუალო, ჰარმონია მდიდარი. ეს კაცი გამოირჩევა ბრძანებლური ხასიათით და მისტრაფის ლიდერობისთვისო. ასევე მინდა კიდევ მესამე პერსონაჟის სახასიათება წაგიკითხოთ მოსწავლის ნაშრომიდან. ეს არის მხიარული და ენერგიული კაცი, გაშლილი, მელოდია არის გაშლილი, რიტმი მოძრავი, ცოცხალი, საცეკვაო, რეგისტრი მაღალი, ტემბრი მკვეთრი, მდიდარი, თბილი ინტონაცია, მრავალფეროვანი, მხიარული. იგი გამოირჩევა გულღიაობით და ემოციურობითო და ადვილად ეწყობა გარემოსო. მისი ხასიათიდან გამომდინარე ასეთი დახასიათება მოვისმინე თითოეული პერსონაჟის და ძალიან ბევრი ვერსია ჰქონდათ კიდევ მოსწავლეებს. რობერტ შუმანის შემდეგი აქტივობა, მუსიკა დაეხმარა მოსწავლეებს ტემპერამენტის ტიპების ამოცნობაში. ტემპერამენტი ხომ ნერვული სისტემის თვისებებია, რომელიც დაბადებიდან მოყვება ადამიანს და მისი ოთხი სახეობა შეიმჩნევა ადამიანის გარეგნობაში. მარცხენა სვეჩში მინდა ნაშრომი წარმოგიდგინოთ, წარმოდგენილია აღწერილობები და სათაურში ტემპერამენტის ტიპები: ქოლერიკი, მელანქოლიკი, სანგვინიკი და ფლეგმატიკი. ესენი დაუკავშირეს ერთმანეთს და სვეტის გადაკვეთაზე მუსიკალური ფრაგმენტების მიხედვით მოათავსეს ნიშანი ცხრილში, აი ესეთი თოლია ნიშანით. გვერდზე აქვთ მოსასმენ, თვითონ მიამატეს აი ეს ერთი გრაფა და მოსასმენები თანმიმდევრობის მიხედვით აი ასე გამოიცნეს. მინდა აღნიშნო, რომ ტემპერამენტის ტიპები თურმე მერვე კლასში ისწავლება და ჩვენ დავასწარით მუსიკოსებმა მასალას, სამოქალაქო განათლებაში ისწავლებაო მითხრეს და უკვე ბავშვებმა გაიაზრეს და გაიგეს ტემპერამენტის ხასიათები და ტიპები. შემდეგი აქტივობა უკვე არის ბოლო აქტივობა, რომელიც ასე გამოიყურება მოსწავლის ნაშრომით. დააკვირდით ნორმა როქუელის სურათს, საშობაო ციებიცხელება, ოთხი მუსიკალური ფრაგმენტიდან შეურჩიეთ ფრაგმენტები პერსონაჟის ხასიათს და ტემპერამენტს. ჩაწერეთ ფრაგმენტების ნომრები ცხრილის სათანადო უჯრებშიო. ამოირჩიეს მოსწავლეებმა ხასიათის მიხედვით სამი ფრაგმენტი, რადგან მეოთხე მხიარული იყო და ეს პერსონაჟს არ მიესადაგებოდა. ტემპერამენტი არისო სანგვინიკიო, მეორე მოსასმენში, მესამე მოსასმენში ფრაგმენტში ფლეგმატიკი, პირველში კი მელანქოლიკი და ახლა წაგიკითხავთ ამ პერსონაჟის დახასიათებას.
ფოტოსურათზე გოგონა ჩანს საკმაოდ დაღლილი და მოწყენილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის მაინც მოწესრიგებულად და კარგად გამოიყურება თავისი ჩაცმულობით, მაკიაჟით თუ თმის ვარცხნილობით. სავარაუდოდ, ქალბატონი მაღაზიაში საშობაოდ აღწერას აკეთებ. სწორედ ამიტომ ვხედავთ მას ასეთ მდგომარეობაში, რაც მოსასმენის მინორულ ფრაგმენტებთან დავაკავშირეო. აი, მაღაზია ჩათვალეს იმიტომ, რომ აი აქ ფასები დაინახეს და სხვათაშორის მე გვიან მივაქცია მას ყურადღება, მაგრამ მოსწავლის თვალს ხომ არაფერი არ ეპარება. და ამიტომ ჩათვალეს, რომ ეს იყო მაღაზია და არა ოთახი, სადაც საცხოვრებელი სახლი. აქვე მინდა მოსწავლის ნაშრომები წარმოგიდგინოთ, რომელიც არ შემეძლო, რომ არ გამომეფინა, მომიწია გაკვეთილის ჩატარება ონლაინ რეჟიმში, სიტუაციიდან, პანდემიის სიტუაციიდან გამომდინარე, და ეს ნაშრომები მოსწავლეებმა, ეს ხომ დაწყებითი კლასებია, და აი ესე ლამაზად გააფორმეს სახში, შემდეგ დაბრუნების შემდეგ გამოფინეთ დაფაზე და გააკეთეს მათი პრეზენტაცია ნამუშევრების. მოსწავლის ნამუშევრები არის აქ გამოფენილი და უკვე კომპლექსურ დავალებაში სამ-სამი მუსიკალური ფრაგმენტი შეურჩიეს გოგონებს ხასიათის მიხედვით. დავალება ინტეგრირებულია, რადგან ნახეთ რა ლამაზად აქვს შესრულებული ნახატი კომპლექსურ დავალებაში, რომელიც იყო მოცემული, გაოცებული და ოჩი ძალიან კარგად ხატავს ეტყობა, მერე გავიგე მისი შესაძლებლობები და კიდე ახალი აღმოჩენა გავაკეთე. დავალება ამიტომ ჩავთვალე უკვე, რომ ხელოვნებასთან კავშირშია. თავად შეასრულა ეს ნახატი და რომელიც ჰქონდა კომპლექსურ დავალებაში მოცემული და მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი მოსწავლის პრეზენტაცია, მაქვს პრეზენტაციები წარმოდგენილი, ძალიან მოკლედ, ბევრ დროს არ წაგართმევთ. მუხლებზე უდევს ჟურნალი, რაზეც ულამაზესი უმშვენიერესი ცნობილი ქალის ფოტო არის დახატული. ის ფიქრობს და თან თავის თავს უყურებს, ამბობს: მეტო, მეც ასეთი ცნობილი და ასეთი მშვენიერი ვიყო. მოსასმენი მესამე, მეოთხე და მეექვსე მოუხდა მის ხასიათს. იგი მოწყენილი და ნაღვლიანია, ამიტომ ტემპერამენტით მიუსადაგი ფლეგმატიკი. აი აქ უფრო კარგად ჩანს ეს მოსწავლის ნახატი, როგორ სასიამოვნოთ აქვს შესრულებული და ლამაზად. მეორე მოსწავლის ნაშრომსაც მოგასმენინებთ პრეზენტაციას. ამის გამო გოგონა გაბრაზა, ოთახი აუვია, ჟურნალი აიღო და საკის წინ დაჯდა. გოგონა ხედავს ჟურნალში ნამას ფაქტ და ოცნებობს, რომ მისნაირი იყო. მიუსადაგი მესამე, მეოთხე და მეექვსე მოსასმენი ტემპერამენტით ფლეგმატიკი. აი, სხვადასხვა ვერსიები წარმოადგინეს მოსწავლეებმა აი ამ კომპლექსური დავალების და სულ შეასრულათ 55%-მა. ძალიან სახალისო და საინტერესო იყო მათი არჩევანი, ხედვა, დასაბუთება და იგრძნობოდა პროგრესი. 10 მოსწავლე შევაფასე აბსტრაქტულ დონეზე, 4 მიმართებით, 4 მულტისტრუქტურულ დონეზე და მინდა ახლა წარმოგიდგინოთ მოსწავლის უკვე კომპლექსური დავალების ნაშრომები, პროდუქტი, მზაპროდუქტი, რომელიც საბოლოო შედეგია. და ახალგაზრდა ლედი ჩალურჯებული თვალით პირველი ფოტოდან ხასიათი მიუსადაგა მოსწავლემ, რომ არის ცოცხალი, გულღია, ოპტიმისტი, რომელსაც მუსიკალური ფრაგმენტი პირველი შეუსაბამა. ტემპერამენტი ფლეგმატიკი არისო და მეორე მოსასმენი მიუსადაგა. და რაზე ფიქრობსო მათი ოცნებები? ფიქრობს, რომ სასაცილოდ გამოიყურება და მაინც მხია, რადგან თვალი აქვს ჩალურჯებული, ძალიან სასაცილოდ გამოიყურებაო და ამაზე არც დარდობსო. შემდეგ ფოტოსურათზე არის გოგონა სარკის წინ, სადაც ხასიათი აგზნებული სტრესებისკენ მიდრეკილი არისო და მიუსადაგა მესამე მოსასმენი, ტემპერამენტი სანგვინი კი მეოთხე მოსასმენი. და რაზე ფიქრობსო? მათი ფიქრების წარმოსახვები არის ასეთი: თავისი თავი არ მოსწონს, სხვები მასზე ლამაზები არიანო. და აი ესეთი უომრავი სხვადასხვა ვერსიები მქონდა მოსწავლეების. დროის სიმცირის გამო სამწუხაროდ ყველას ვეღარ წავიკითხავ. ძალიან ბევრი ნაშრომები მქონდა და გამოფენილი მაქვს ეს ნაშრომები, არ შემეძლო, რომ ყველა არ გამომეფინა. ერთად დავალაგე და მასზე გადავუღე.
სურათი. მინდა აღწერილობა და მოსწავლის შეფასება წარმოგიდგინოთ, თუ რა გავაკეთე მე და ამის საფუძველზე მოსწავლემ. რა რჩევა მივეცი მოსწავლეს, რა გავაკეთე მე ამას. წავიკითხავ, ეს ნათლად ჩანს მათი ნაშრომებიდან. შენ არ ჩვეულებრივად გაართვი თავი დავალებას. ეს შენი ნაშრომიდან ჩანს. ძალიან საინტერესო იყო შენი ხედვა და ინტერპრეტაცია პერსონაჟის ხასიათის და ტემპერამენტის მიხედვით. წარმოსახვა, თუ რაზე შეიძლება ფიქრობდნენ გოგონები. შენი მსჯელობა იყო არგუმენტირებული და იძლეოდა განზოგადების შესაძლებლობას. ამიტომ ნამდვილად იმსახურებ უმაღლეს შეფასებას. აი ეს იყო ჩემი აბსტრაქტული დონის შეფასება, რომელიც ერთ-ერთ მოსწავლეს მივეცი და კიდევ მრავალს, რადგან ძალიან კარგი კლასია და დადებითად შევაფასე ბევრი მოსწავლე. მეორე მოსწავლის აღწერილობას აღარ წავიკითხავ, აღარ გაუმეორდები, მიმართები და უნისტრუქტურულ დონეზე შევაფასე და მინდა ეხა ანალიზი წაგიკითხო და დასკვნა ჩემი მოლოდინი რომ გამართლა და მოსწავლებმა გამოიყენეს ნასწავლი მუსიკალური ელემენტები, ხერხები, არსებულ ცოდნაზე კონსტრუქტივისტული მეთოდით ახალი ცოდნა დააშენეს. გამოუშავდათ მუსიკის მოსმენის უნარი, ფრაზების, მელოდიების, თემების, ფრაგმენტების ამოცნობით და მოსმენილის ვიზუალურთან დაკავშირებით. შემოესწავლათ მუსიკის მახასიათებლები ლატენტურად და პარალელურად გაცნობიერებულად. მიღებული გამოცდილება რელევანტურია მისამთან არის ნამდვილად შესაბამისი. მოსწავლეებმა გამოავლინეს მეტაკოგნიტური უნარები, მიიღეს ინტერკულტურული განათლება და უდიდესი გამოცდილება. დარგობრივი ენით ოპერირებას ახდენდნენ. უკვე ცოდნისა და გაგების შემდეგ შეიძინეს სემანტიკური მეხსიერება და პრაქტიკაში გამოყენებასაც შეძლებენ. გოგონების დახასიათების და ფრაგმენტების ამოცნობის შემდეგ ანალიზი და სინთეზი მოახდინეს მიღებული ცოდნის, რაც მაღალ საზრუნო უნარებზე მეტყველებს. ფიქრობ, რომ მოსწავლეებმა მიიღეს ფუნქციური, ყარი, ემპირიული და დინამიური ცოდნა. მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს სკოლის დირექტორს ქალბატონ ცირათულმანიძეს, რომელმაც სტიმული მომცა რომ თქვენთვის გამეზიარებინა ეს კომპლექსური დავალება, თქვენამდე მომეტანა და მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ჩემ მოსწავლეებს, რომლებიც მაძლევენ მოტივაციას და დასვენებაზეც კი არ მასვენებენ, რომ დამინახავენ იმ გამასწავლებელო დავალება, შევასრულე ცხრილი, შევასრულე და ვერ ითმენენ გაკვეთილამდე, რომ მოვიდნენ და ეს ხედავთ, რომ პოზიტიური მიდგომაა ძალიან. და კიდევ აღნიშნავენ, რომ მუსიკის გაკვეთილის დრო ძალიან მალე გადის, რაც ძალიან მახარებს. იმდენად არიან ჩართულები აქტივობებში და ხალისით, რომ ვერ გებულობენ, ისე უცებ გადის დრო. აი სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. დიდი მადლობა.